შევდივარ იმ ადამიანების წეგამინც ლაშამ გალანძღა, რო არ უნახავთ, მაგრამ გმობენ. უბრალოდ მე არ გმობ, მინდა ჩემი პატარა კომენტარი გავაკეთო ამ ფილმზე, რომელიც არ მინახავს და არ ვნახავ. და რატომ არ ვნახავ? ძალიან კარგად. იმიტომ რომ ამ ფილმის სცენარისტს ლია ტოკლიკიშვილს თავის სხვა ორ თანაავტორთან ერთად გაკეთებული აქვს, მიღებული აქვს მონაწილეობა გარეჯი საქართველოას კამპანიაში, რომელიც ივერი მელაშვილის და ნატალია ილიჩოვას წინააღმდეგ იყო აგორებული და გადაიღეს პროპაგანდისტული ფილმი სამარცხვინო. ამის მერე ამ კაც სუპერმარკეტში ხვდებოდნენ საქართველოს აგორდა, ხო გახსოვთ? ორი უდანაშაულო ადამიანის ციხეში ჩასმაში ძალიან დიდი როლი აქვს საზოგადოებრივი მაუწყებლის ამ ჟურნალისტებსაც მიღებული, იმიტომ ჩემი აზრით ჟურნალისტი გამომძიებელი, რომელიც არიძიებს ხელისუფლების გამო დანაშაულებს და იძიებს ხელისუფლების მიერ ტყუილად დაკავებულ პირების დანაშაულს და მაინტერესებს სანამ აფხაზეძე სცენარს დაწერა, კითხა თუ არა ღარიბაშვილს, ახლა აზერბაიჯანში რო იყო ღარიბაშვილი ჩასული, რა უთხრა გარეჯზე ღარიბაშვილმა ილხამ ალიევს. აი ამით თუ დაინტერესდა გამომძიებელი ჟურნალისტი. ამიტომ მე პირველი არხის იმედის და ასე ვთქვათ პროპაგანდისტების ფილმები და მათი ხედვის კუთხე უბრალოდ არ მაინტერესებს. ანუ კარგია თუ ცუდია და კარგად ხედავენ თუ რეფლექსირებენ თუ მცდელობები აქვთ რეფლექსის, ჩემთვის აი ეს კამპანია ყველა მახსოვს თავის საგარეო საქმეთა სამინისტროდან დაწყებული პირველი საზმაუთი დამთავრებული, ვინ მიიღო ორი უდანაშაულო ხანში შესული ადამიანის მოწამვლაში, აი გულისხმობ ფსიქოლოგიურ წამვლას, ჩვენ ეგ ტერმინი არ გვაქვს, მაგრამ წაქეზება, წაქეზებული კამპანიის მისმა და ისე რომ ადამიანი პურისაყიდლად რო შევიდა ვიღაცამ კინაღამ ცემა, კინაღამ რა, ანუ კონფლიქტში შედიოდნენ და საშინელი დღეები გამოიარეს ამ ადამიანებმა. ესეც არის რა, ვინმე გვაიძულა ამის გაკეთება ჩვენ? ან თავრობამ რო რაღაც რუსული კამპანია წამოიწყო, ესეც რაღაც ომის ნაწილი არ, ერთმანეთს არ ვერჩით? აი რა სერჩოდა ეკალი ივერი მელაშვილს, ჯერ ეკითხოს თავისთავად და მერე ვნახოთ აფხაზებს და ქართველებს ერთმანეთთან რა გვაქვს გასარჩევი. ამიტომ მე არ მაინტერესებს, თუ ვინმე მეტყვის რომ შენ რომ ხელისუფლების მომხრე იყავი, არ არსებობს არც ერთი ფილმის სცენარისტი, რომელიც თავრობამ შეუკვეთა რაღაცაზე, მე არ ვარ ნამდვილად და გონია რომ ზოგადად კიდე მეც მინდა ერთ სანამ ლაშა დაამატებს მეც დავამატებ. მიუხედავად იმისა, ლია ტოკლიკიშვილი ტონინო გუერა გააკეთებს თუ ბებია ჩემი, ყველას აქვს უფლება რაზეც უნდა ფილმი იმაზე გადაიღოს. ანუ აკრძალვას ცუდი კარგი საშუალო, ანუ ამაში ბოლომდე ვეთანხმები, მაგრამ ასევე დავამატებ რომ პოლიტიკოსებსაც აქვს უფლება აზრი გამოთქვან ფილმზე, რეჟისორებსაც, მხატვრებსაც, ყველას, უბრალოდ ვისაც ბერკეტი აქვს. აი შე რო ხარ, მაგალითად ხარ ხვიჩა კვარაცხელია თქვა სიტყვაზე, ხო? ან მომღერალი პინკ ფლოიდი და შენ იცი ერთი წუთი, შენ რა იცი რას ვამბობ? არა, მიცი უკვე რასაც ამბობ. შენ იცი რომ ჩემ ნათქვამზე შეიძლება ერთი პოსტის დაცვაც იყუნებლიე პირიბად. ერთი წუთი, არ იცი რას ვამბობ მართლა. და თუ იცი რომ შენი ნათქვამი ხალხზე ისე იმოქმედებს, რომ შეიძლება მსახიობი მოკლან იმ ფილმის თამაშისგან, მაშ თავი უნდა შეიკავო კრიტიკისგან, იმიტომ რომ არსებობს დაუწერელი ცენზურა და დაწერილი ცენზურა.